შუადღემ შვიდობის ყველას გილოცავთ ძველი თახოწელს. არ მთავრდება მოკეთეს დღესასწაულები. ესე ძველი თახოწელს უნდა ვიყოთ მაინც კარგანწყობაზე, იმიტომ რომ გრძელდება ეს დღესასწაულები. შეიძლება ვერ გატყობა. ვერა, რაღაცა მიზეზების გამო შემხასიათზე ძალიან იმოქმედა. მე მგონი თქვენ ზეზეც, ხო? Კი, ასე მოქმედებს. თუმცა ვეცადოთ რომ გავიხანგრძლიოთ საახალწლო განწყობა, იმიტომ რომ ბოლო დღეებია, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ფაქტორი მოქმედებს იმაზე, რომ არ შეიძლება არ ვიყოთ კარგ ხასიათზე, მოდი მაყურებელს არ მოვახვიოთ თავზე. მართალია, ჩვენი პრობლემები. მივულოცოთ კიდევ ერთხელ. დასასრულს უახლოვდება დღესასწაულები, ნელ-ნელა ჩავდგებით ყველა. თავი დღესასწაული ნუკა არ უახლოვდება დასასრულს, იმიტომ რომ 4-ში ჩემი დაბადების დღეა. აა, ოქეთი, აი ეს დამაკიდებია კარგ ხასიათზე. ახალი წელს ძალიან მიყვარს, შობაც ძალიან მიყვარს, ის რაღაც გამოგონილი ბედობები ძალიან მიყვარს. და რომელიც ძველი ახალი წელი სხვათა შორის. და გამოგონილი ბედობები არ მოქმედებს, ჩემზე ძალიან მოქმედებს, სულ ვცდილობ რომ ბედობის დღეს ვიყო. ანუ ნეტა მართლა ეგრემ გრძელდებოდეს თელი წელი როგორც ხვდები. აი განსაკუთრებულად ვცდილობ რომ გიჟივით რაღაცა ვიყო კარგ ხასიათზე და ყველაფერი. შანსი არ არის ალბათ რომ არანაირი. ანუ ერთი წელი გაგრძელდეს თელი წელი. ხო მაპატია შეგაწყვეტილი. ხვალ არის ბედობა, ხვალ სალომეობაც არის როგორც მე ვიცი. მართლა. Anu, grzeldeba, dresa stavlebi. Tina, tinovac iqo ianuarshi. Ki, GDS-shi uadreshi dresa stavlebi, ianuaris bolonde grzeldeba, memgoni, rats tsalian kargia. Da imistvis, rom dresa stavlebze kargat gamoviqurebodet. Auzilebelia. Ma unda chvens garegnobaze zrunavs da tu gindat ro tkvens garegnobaze zizrunos, mibrzandit franguli silamazi salonebis kselshi frank provolshi, ro frank provolshi ukatsravas akhali tselia. Gushi gabe akhali tseli ro datka. ეგ არის. გუში, ქეთი საერთოდ არ ეძინა. რომელს გთავაზობთ არაჩვეულებრივ სტილისტურ და კოსმეტოლოგიურ მომსახურებას. ასევე რუჯი თუ გნებავთ, ან ოქროსფერი რუჯი ზამთრის, აი ამ ცივ დღეებში აუცილებლად ესტუმრეთ Solarium-ს Ergolaine-ი, რომელიც გთავაზობთ 50%-იან ფასდაკლებას. Ergolaine-ი არის ერთადერთი ექსკლუზიური წარმომადგენელი ამ გერმანული ბრენდის ჩვენს ქვეყანაში. როგორ ჩაიარა გუშინდელ მაღამემ? ეხა მოყევით. მოყევით. მე ვიცი ყველა ფერი, მაგრამ მაყურებელმა არის. სხვა შორის ყოველთვის ესეა ყოველ წელს 31 დეკემბერი ჩემთვის არის ოჯახური და ვცდილობ რომ არ გავიდე სახლიდან და ესეც იყო წელსაც, თუმცა ძველი თახოწელს არა არ გავიდე. არა, 31-ში არ გავიდე. არა, ამ ტრადიციას თითქმის არასდროს არ ვარღვევ. სამაგიეროდ გუშინდელი ღამე იყო. დაუვიწყარი ძიძამეთახვე ხო გადაგეყარე. საკო გვაკლდი სამწუხაროდ, მაგრამ არ შეიძლება არ აღინიშნოს ის ფაქტი, რომ თბილისი უკვე იმდენ საშუალებას გვაძლევს და იმდენი არჩევანი არის, როგორი გართობაც გინდა, რანაირი გართობაც გინდა, შეგეძლია ყველანაირ გარემოს მოერგო, ასე ვქო და მოერგო შენ თავზე. და გუშინდელი ადგილს ვიყავი გუშინ მე და დაგეთახვები. ჩვენ ვიყავით რამდენიმე საათი დავყავით, ასე ვქო და ამ ადგილს ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო იყო დიდ გალერიის ვიტყვიპარე. კი, შეიძლება რომ ვქონდა როგორი სიგამე, რომ მე ეს არის ღამის კლუბი, რომელმაც შეიძლება ღამის ცხოვრება შემაყაროს თავიდან, იმიტომ რომ არის ყველა კომფორტი. ეპარები ნელა ვეპარები ამ სიბერიდან მოყოლებული ვარ და გაგაბრაზები. ახლაც გაიგებ დინამიკთან იმითელი. აი მე როგორ მინდოდა გუშინმაც თქვენთან ერთად, მაგრამ ვინ დაკაცადა? არა უშავს, ხო მიყავი რაღაცა პერიოდი. კი, რა, ხო, მეგობრებთან დაт ვიყავი, შემდეგ სახლში მივედი, იმიტომ რომ თინამ დაიწყო ტირები და არასდროს არ გაჩერდა და შესაბამისად იზოლებული ვიყავი, რომ მივსულიყავი და მასთან ერთად დამეძინა. ალბათ შენც გაქვს დაკვირვებული ხარ ამას, რომ როდესაც რაღაც ძალიან გინდა წასვლა, ზუსტად იმ მომენტში ბავშვები გრძნობენ თუ არ ვიცი რა არის, ყველაზე გვიან იძინებენ, ყველაზე ძალიან ჭირვეულობენ, მე იგვიძებენ შუა ხამე, ქეთი დამეთახვა. იმიტომ რომ როდესაც სახლში ვარ, მას როცა დაიძინებს, ძინავს 7 ღამის განმავლობაში, საკმარისია სადმე გავიდე, საუბრობ მე თუ შეიძლება ვესაუბრებ. საკვარესია სადმე გავიდე, მაშინვე ისწავს სტერილს და ჭირველობას. გოგოებო, რა სიტყვით რომ დღევანდელი ეთერი იყო სიმართლის ეთერი. მომხრევარ. თქვენ ყველაფერი, რასაც ფიქრობთ, უპასუხოთ ყურს. ყველაფერს. რას ფიქრობთ ამაზე? ის ბაჟა. ანუ ისი გვაკ. გვაკ. მაშინ ანუსი გამოაცხადოთ და ანუსის შემდეგ დაგიბრუნდებით. Thank you.
GDS შუადღე ძველით ახალ წელს აღნიშნავს. Muzicalori numrebi, სადღესასწაულო განწყობა და სახალხო სიმღერები ჩვენს ეთერში. Თბილისური კვარტეტი, დათუნა სირბილაძე და ალილო ჩვენი სტუდიიდან მოგილოცავენ ახალ წელს. Ქართული თეატრის დღე. Დაელოდეთ ჩართვას მოძრაობის თეატრიდან და საუბარს სტუდიაში თემურ ჩხეიძის სახელოსნოზე. Გადაცემის მსვლელობის დროს იმოგზაურეთ საქართველოშიც. Ერთად ვნახოთ როგორ ხვდებიან ახალ 2015 წელს ქართლში, კახეთსა და აჭარაში. Macurabil mătă năxară muzicaluri, da, ძალიან მხიარული გადაცემა გველოდება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ ჩვენ აღნიშნავთ ძველი ახალწელს. Იცით რა მაინტერესებს ხოლმე სულ და მინდა რომ ერთხელ გავაკეთო, რომელიმე რეგიონში, სადმე ისეთ სოფელში შევხვდი ახალწელს. Აი მაინტერესებს ხოლმე ძალიან ნიქაურები როგორ აღნიშნავენ. Იქაც ეს ფერი კიდე ერთი ამბავი ბავშვობაში, ჩემს სოფელში, ერთ წელს გადავწყვიტეთ რომ თელი სანათესაო, აი ძალიან დიდი ოჯახი, მრავალრიცხოვანი, ძალიან დიდი სუფრა ჰქონდა და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი ახალი წელი იყო, იმიტომ რომ ვიყავით ძალიან ბევრი ბავშვები და თელი სანათესაო, დიდი ოჯახი, როდესაც აი დედაქალაქისგან დაწყებული მოშორებით ხდები. კი. Კი, სხვა ხიბლი აქვს ნამდვილად. ბავშვობაში ძალიან კარგად მახსოვს, ახლა არ ვიცი რამდენად ექნება ეს ეფექტი და შთაბეჭდილება. სხვათა შორის ჩვენი რუსკა განსაკუთრებული ტრადიცია ბოდიში. ამეგრელოში განსაკუთრებული არაფერი, ჩვეულებრივი ახალი წელია, თუმცა რაღაცა თოვლის ბაბუა არის, განსხვავებული საჩუქრები მოაქიქ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი გიხარია, რაღაცა ეგზოტიკური არის, როდესაც არ ხარ შეჩვეული. Ruska, ჩვენი ჟურნალისტი, სახელწოდ თბილისში არ გაჩერდა, მოიარა საქართველოს რეგიონები და ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ აჭარა როგორ ხვდება ახალ წელს და როგორ შეხვდა, მოდით ვიმოგზაუროთ რუსკასთან ერთად და შემდეგ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით აჭარის ერთ-ერთ მაღალმთიან სოფელში, ვაიოში, სადაც უნდა ვესტუმროთ გორგილაძეების ოჯახს და გავიგოთ თუ როგორ ემზადებიან ისინი ძველით ახალი წლის შესახვედრად. გამარჯობათ, ესე შემოგეჭერით სამზადის პროცესში. მობძანდი. Kapitanul Tamar, mă interesează, tu când ai zvelit ახალ წელს უფრო აღნიშნავენ ხოლმე თუ ახალ წელს? Ორივეს აღნიშნავთ, მაგრამ უფრო ძველით ახალ წელს ვანიჭებთ უპირატესობას. Რა კერძები უნდა იყოს ახალ წელს? Პირველად განსაკუთრებული საცივია, შემდეგ გოზინაყი. Ხო, რა ვიცი და ასე მიყვება ხაჭაპური, რა თქმა უნდა, აჩმა. Ai აჭარული კერძებიდან? Აჭარული კერძებიდან ბორანოც იქნება შავი. Შავი ბორანო, თეთრი ბორანოც არსებობს? Ხო, შავი ბორანო, ესე იგი კვერცხიანი ბორანო არის, თეთრი ყველით და კვერცხით არის თეთრი, შავი ბორანო არის. Караქით და ყველით. Რაიმე განსაკუთრებული ტრადიცია ხო არ გაქვთ აჭარაში, ან თუნდაც თქვენ ოჯახში? Კი, როგორ არა, ფულების შემოყრა, ეს კვახი როა ხაფ, ჩვენ ხაფს ვეძახით, გოგრა. Იმის კარის ძირში, გარეთ შემოსასვლელში გახეთქვა. ძველებიდან ვიცით, იტყვია, რომ ძალიან კარგი იქნება და მოსავლიანი წელიწადი გექნებათ და შემოსავლიანი იქნება. Ძალიან საინტერესოა. Ანუ რაც უფრო კარგად დაიცხოვრო, მით უფრო კარგი წელი გექნებათ. Კი, აბა მასია. Და გოგრა რამ ხელა უნდა იყოს? Რაც დიდი იქნება, მით უკეთესი. ეს ძალიან საინტერესო ტრადიცია. Ეხლა ვაკეთებს ბორანოს. ეს ჩვენი ბორანოა, ჩვენი ტრადიციული კერძია. ვიღებთ ყველს სპეციალური ყველია. დაწნული ყველი ქვია ამას. ხო, ვჭრით, ვამზადებთ. გავამზადეთ უკვე ყველი, ამ გამზადებულ ყველზე დავასხამთ ცხიმს. შემდეგ ვაკეთებთ სინორს. გვაქვს თხელი პურის ფილისგან გამომცხვარი თხელი ფენები.
Ho ase vchrit. Balagebt tikhis chamebshi. Shemdeg vaskhamt nadugi ro aris. Imas vkhsnit tskhimshi. Ho da vaskhamt zemodan. Gavachirebt 5 tsuti, davakhurat tavs zemodan. Vachirebt 5 tsuti da shegvizlia esats mivirtsvat. Gilotsavs kide ertkhals oba akhaltsas akhla uke ajaridan. Gilotsavs, gilotsavs da hamunatsats. Chamovinatsvet Batumshi, kerzot Aqaris khelovnebis muzeumshi, sadats saakhaltslo gamopena imarteba. Gamopena tematuria da mashi tauliani peizazhebia tsarmodgenili. Ekspozitsia saakhaltsodebit zamtari traditsia diktsa da randomime tselia tarteba. Zamtris temaze shekvnili namushevrebi, rogorc Batumelma, aseve sva khalakebshi moqvatse niciyerma mkhatrobma zarmoadgines. Jingle bells, jingle bells, jingle all the way. Oh, what fun it is to ride in one. Rad sheikheba ghamis Batums is kidov upro lamazi da shtambechdavia. Gansakutsroblad murtuli da ganatebuli erasmoedania, sadats grandiozuli nazvis khetkas. Aqarlebi akhaltsals zalyan lamazet da ganskhovebulad khvdebian. Nothing all the way. Ჩვენი ყოფილია ბათუმი. Მომინდა ცოტა მინდა რომ მივუსწრებ სახალხო განაკვეთები. იყო რამდენიმე წლის წინ, როდესაც თბილისიდან ძალიან ბევრი ადამიანი მიდიოდა და ბათუმში ხდებოდა, იმიტომ რომ ხდებოდა ახალწელს, იმიტომ რომ ბევრი აქტივობა იყო მახსოვს. წელსაც იყო რაღაც კარგი კონცენტრიც კი იყო და ძალიან ბევრი ადამიანი. ზუსტად იმ დროს მუშაობდი მე ერთ-ერთ ტელევიზიაში და ვიყავის სამსახურით იქ შევხვდი ხომ ჩართვები მქონდა და მართლაც ვერ წარმოვიდგენდი რომ ეს არის რეგიონი, იმიტომ რომ სიცოცხლით ეს ხოვრები ცხოვრობ და იმ დღეების განმავლობაში. სხვათა შორის ჩემი ოცნებაა რომ ბათუმში ვიცხოვრო და იქ ვიმუშაო. ხა. რატო? არ ვიცი, მგონია რომ რაღაცა ბეროთქი შვიდი ქალაქია, ვიდრე იქ ციგნის მაღაზიაში კი. ბეროთქი შვიდი ქალაქია, ვიდრე თბილისი და მგონია რომ უფრო მომეწონა. ხო, წლების განმავლობაში ძალიან სიწყნარე არის და ქუჩებიც ცარიელი. აჰა. სიმშვიდეა, რაც გვჭირდება. პრინციპში სიცარიელი. Და უფრო ხმაურიანია ქალაქი, უფრო დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებით, მაგალითად ნიუ-იორკში. ნიუ-იორკში. აი, რა ხდება? რა ხდება და ფეხის ხმა მესმის. კი, და მე სტუმრები უნდა მოვიდნენ, მე მგონი. ახალი წელი სტუმრების გარეშე როგორ შეიძლება? მეკვლე იქნება, ახლა ვინ შემოვა ჩვენს ქვეყანაში? კი, გუშინო დაბრუნდი სახლში. ესე იგი გამოდის რომ შევყარე კამფეტები, იმიტომ რომ მე ვიყავი მეკოლე. ქეთი ამ ტრადიციისაც მჯერა სხვადასხვა. გადახედე თუ შეიძლება. სადარბაზოს კარი გააღე და გასძახე. შე რა რა უნდა გასძახო რაღა ის ამბობს რომ შემოვდგი ფეხი წავდა. ა ვინ ახარ მეკვლე ვარ თუ რა. როგორ მიფრად? კეთის რა ძალიან ძილი მოვიდნენ ჩვენი სტუმრები. მარჯვენა ფეხი ჩემო. თბილისური კვარტები, ჩვენი მეკვლეები ხარ. მოგძანდით. ქვენც ასევე დაჩი ბახვაშვილი, ილია ბახვაშვილი, ლუკანთი და თემური ჟამაძე ჯერ გასხედით. ცოტა ხანი. ცოტა ხანს ვისაუბროთ. ყველა დავეტევი სტუდია ყოლავეტია. როგორ ხარ? მადლობთ. როგორი ფეხი გაქვთ გითხარი და ყოფილ ხართ ვინმეს მეკვლე თუ პირველი შემთხვევა? დიახ, ყოფილ ვარ. მერე? წესით ხა მომღერალი ჯგუფი, ერთი მომღერალი ადამიანი არ არის ხოლმე ცუდი მეკვლე და ოთხი მომღერალი არის ხოლმე. კან ესეთი განცხადებით. მე არ მახსოვს ვინ იყო პირველში, კი არა და ხუთში გავედით ერთში, ხო? მე გადავხედავ ხა იმას რო ავალთ ზემოთ ბიორსკას და ვიცი ხო? როგორ ჩაი არა ამ სადღესასწაულო დღეებმა? შესანიშნავად, სხვათა შორის აქტიურად უკვე აქტიურ რეჟიმში შეჩვეული ვართ, მომიხსენებათ. თქვენ ახალწელს ბუნებრივია სახლში ალბათ ვერ ხვდებით. ტრადიციულად ვერ ხვდებით. ტრადიციულად, უკვე ტრადიციაა, რომ გიწევთ ღიაცის ქვეშ. გაწილებული ყო სამხრივ ოჯახის წევრები, მაგრამ უკვე შეგუებული არიან და მე მაინც ვულეს შეკითხვა მიჩნდება, გული არ გწყდება სახლში რომ არ ხვდებით ახალწელს. ძალიან მოგული. არასდროს ვიზა ოჯახში რა ჯობია ახლა. თითუმეტეს თუ შვილები გელოდება, მეუღლე გელოდება, თქვენ შემთხვევაში არ ვიცი როგორ არის, კიდევ უფრო როგორც წესი მეუღლეს შვილების
რთულია, მაგრამ უკვე მიჩვენე. რომ განწყობა არ დაკარგო. ჩვენ ვამბობთ, რომ ახალი წლის დღესასწაული, ეს დღესასწაულები იწყება სადღაც 25 დეკემბერს და გრძელდება იანვრის ბოლომდე. თქვენც ასე ხართ? ჩვენთან 1 დეკემბრიდან დაიწყოთ. 1 დეკემბრი. ან მოსამზადებელი პერიოდიც უკვე აქტიურია. ხო, აქტიური იყო მოსამზადებელი პერიოდიც. Da, ახლა როგორია თქვენი რეჟიმი? ისევ კონცერტები, ისევ გამოსვლები? Ინდრო, ახალი წლები ხო არ გველება და შესაბამისად ახლა სამ რეჟიმში ვმუშაობ. ახლა ნათლისღება მოდის, ну, სავარაუდოდ იანვრის ბოლოს უკვე შემცირდება ეს ტენდენცია, მაგრამ ჯერჯერობით ისევ აქტიურ რეჟიმში ვართ. Ახლა ნათლისღება მოდის, ქეთის დაბადების დღეც მოდის, კიდე სამღეროობა მოდის. ქონია მიზეზი სამღეროდ. სამღეროდ ქონია. ანუ მე მეძღვნება ახლა რა სიმღერები. ა, მართლა? კარგი, რა სიმღერები ახლა? ახლა ნატო გელაშვილის ცოლს ვიმღერებთ, ну, მინდი კარგია გარეთ, მაგრამ აი სამაგიეროდ ზათვის კურორტებს რამდენადაც ვიცი და თოვზე იქნებ სიმღერით მაინც ამოვიყვანთ. არ გვინდა თბილისში, არ გვინდა, არა, არა. ახალი წელი აღარ გვექნება, ორი ახალი წელი გქონდა უკვე, მეტი აღარ გვექნება, თოვლიც აღარ გვინდა. იცი რა, მე მიუხედავთ იმისა, რომ არ მიყვარს თოვლი, ზამთარს მაინც უხდება. საჭირო. რაღაც სხვა განწყობას ქმნის, არ ეთქვი. ბაკურიაში და გუდაურში უხდება. ბაკურიაში და გუდაურში. ჩვენ ვუნგეროთ და ვისურვებთ და რაღაცნაირი მასია და მომკლა. კარგი, მაშინ ხოთ ჩვენ სცენას ზენ. მაინც ახალწლო განწყობას შეგვიქმნის თბილისური კვარტეტი. ავიდა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ არ გიშვებთ არსად, იმიტომ რომ გაცემის მეორე ნაწილშიც გვინდა რომ ჩვენთან ერთად იყოთ. ხო არ გიშვებთ ძალიან. ჩვენ თავი. კარგი რეკლამა გამოვაცხადოთ და რეკლამის შემდეგ ბიჭებთან ერთად დაგიბრუნდებით.